სამარშრუტო ტაქსებში რადიოს მოსმენის აკრძალვას ახალგაზრდა ადვოკატების გაერთიანება აპროტესტებს. ორგანიზაციის წევრები ფიქრობენ, რომ თბილისის მიკროავტობუსსა და სარეკლამო კომპანიას შორის ხელშეკრულება არაკონსტიტუციურია და კანონმდებლობის კონკრეტულ მუხლებს არღვევს. ახალგაზრდა ადვოკატთა ჯგუფი მერიას აკრძალვის გასაუქმებლად ოფიციალური განცხადებითაც მიმართავს. ადვოკატების მტკიცებით სატრანსპორტო გაერთიანებას უფლება არ ჰქონდა იურიდიულ პირთან სარეკლამო მომსახურების ისეთი ხელშეკრულება დაედო, რომელიც მოქალაქეებს ინფორმაციის მიღება შეუზღუდავდა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ხელშეკრულება, რომელიც შეპეს თბილისის მიკროავტობუსმა კერძო კომპანიასთან გააფორმა, არღვევს გამოხატვის თავისუფლებას, ინფორმაციის თავისუფლებას და ანტიკონსტიტუციურია. ის ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 24 მუხლს, ეწინააღმდეგება ევროკონვენციის 19 მუხლს.